Რა არის ის აუცილებელი კომპონენტი, რომელიც მეგობრებთან ერთად დასვენების, განთურთვისა და რელაქსაციისათვის აუცილებელია? თვალი გადაავლეთ კლუბურ წვეულებებს. აქ ცოტას თუ იპოვით ისეც, ვისაც ხელში კოქტეილი არ უჭირავს. ალკოჰოლური, ძალიან ალკოჰოლური თუ არც თუ ისე. მოკლედ, ამას ამჟამად დიდი მნიშვნელობა არც აქვს. მას მერე რაც ქართველები რესტორან სახინკლეებს გავცდით და რიგით კლუბამდე მიმავალი გზაც ვისწავლეთ, ისიც გავარკვიეთ, რომ სტანდარტული ჭიქა არყის გარდა შეიძლება მრავალფეროვანი და გემრიელი სასმელებიც დავაგემოვნოთ. მოცავი პოზიციები მის დადის კლუბში, და ვისაც ვაკვირები, ყველა მიწის ანუ კონკრეტულ კოქტეილს ითხოვს. ანუ ათაშე ერთეულ ადამიანმა მოითხოვოს რამე ისეთი და მისი ძლიერი, უბრალოდ ხალებში ეს. ყოველთვის არის რაღაც კონკრეტული, თან არა მარტო არა კიდა ენერგეტიკული, არა მარტო ეგ. უბრალოდ სხვადასხვა კოქტეილები, რაღაც ასახელებებითაც იციან. ფილისელი კლუბერების გემოვნების განვითარებასა და გამრავალფეროვნებაზე კომპანია LB Georgia-ს რუნავს, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა Black Balsam-ის შემომდანი გახლავთ. მაინც რა არის ეს Black Balsam-ი? ანუ არ ყოფილა სხვა არომატი აქვს, ეს არის ბალახების ნაყენი. არ კეთდებოდა არაფერი, ანუ ახალია თბილისში, საქართველოში, უცხოეთში სხვადასხვა ქვეყნებში ძალიან პოპულარულია და ძალიან გაყიდვადი ესე ვთქვა. შავი მოხიტო, შავი ლონგაილენდი. ბევრია, ძალიან ბევრი. ხალხმა ჯერ ესე ვთქვა არ იცის ეს ხილი, ეს მარა ჩემი აზრით ძალიან პოპულარული გახდება. რიგის Black Balsam-ი ტრადიციული ლატვიური მცენარეულზე დამზადებული მიქსტურაა, რომლის ალკოჰოლური შემცველობა 45 გრადუსია. ის მრავალი კოქტეილის დასამზადებლად გამოიყენება. ამჯერად კი სენატის ვერანდაზე სტუმრებისათვის ხელმისაწვდომი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კოქტეილი მოხიტო იყო. ოღონდ ამჯერად შავი მოხიტო, რომლის აუცილებელი კომპონენტი სწორედ ზემოთ ნახსენები Black Balsam-ია. იმის გათვალისწინებთ, რომ მოხიტო თბილისში ძალიან პოპულარობის არსებობს, ნაღდილობით, ნამდვილი მოხიტო მზადდება Black Balsam-ისგან. შესაბამისად, ქართველისთვის და თბილისელისთვის და მოხიტოს მოყვარულისთვის ეს უკეთესია, ვიდრე უბრალოდ ვაკარტი გაკეთებული რაიმე სხვა. თუკი გგონიათ, რომ თქვენ მიერ ბარში მოთხოვნილი კოქტეილების სახელწოდებები აგერ უკვე რამდენიმე თვეა ერთმანეთს ემთხვევა და გემოვნების ოდნავ გადახალისება არ გაწყენდათ, შეგიძლიათ უბრალოდ Black Balsam-ი ახსენოთ. შემდეგ მისი დახმარებით მომზადებული კოქტეილიც დააგემოვნოთ და იქნებ საყვარელ სასმელთა სიაში რამდენიმე წარმომადგენელიც შეგემატოთ.